ოთმარს ნაწილი ხუთი. რატო აკლია მარილი შემწვარ კარტოფილს და სალათას? რა ვიცი? ბიჭო, ეს რა კითხვა? ყოველთვის აკლია მარილი. ეს რა კითხვა იყო? გეხვეწები აი. კითხვა ნომერი 2. ვინ არის ოჯახში ყველაზე ლამაზი? რა თქმა უნდა შენ. რა თქმა უნდა. ხო და ნუ პასუხი როგორ იყო, მე შესაბამისად წყალში უნდა გადავარდეს ეს. ოჯახში ვინ არის ყველაზე წუწუნა ჩვენ შორის? შეწუწუნებ ხოლმე მართლა. ჯარ ხელი. კაბა მინდა, მაკიაჟი მინდა, დემის ფული შენ გადაიხადე, გაზის ფული შენ გადაიხადე, წყლის ფული შენ გადაიხადე. ჩვენი გამომწერები მე უფრო მიყვარს თუ შენ? მე. არა, მე. ჩვენ გვიყვარს. მე. კაი. დაგვაფლოლოვეთ. გვიყვარხართ ყველანი. მადლობა. აუ ჩამივარდა.